რამდენიმე კილომეტრი ევროპამდე. ახალქალაქი ყარსის დამაკავშირებელი სარკინიგზო გვირაბი იჭრება. ამ კედელში მალე ის გვირაბი გაიჭრება, რომელიც საქართველოს ევროპასთან დააკავშირებს. რკინიგზის ძირითადი მიზანი თურქულ ენოვანი ხალხების გაერთიანებაა. რა განწყობებია ჯავახეთში ყირიმის ანექსიისა და ერევნიდან პროვოკაციული განცხადებების ფონზე? ჩვენ ამერიკა არ გვიყვარს. ახალქალაქ რუსეთში. არც ევროკავშირი მინდა, არც რუსეთი მინდა. ჩემთვის მინდა ყველა დამანებული. ჩვენთვის მთავარი გარანტიაა, რომ ქართულ საზოგადოებაში ინტეგრაცია არ იქნება ასიმილაცია. საქართველოს მოქალაქე ეთნიკური სომხებით დასახლებული რეგიონი გურამ როგავა მოინახულა. ნახეთ კვირას საღამოს 8-ზე. გადაცემაში პანორამა.